Rustavis meri khalakis sakreblos tsinaamdek umnishnelovani sivi proektebis shepherghebis gamo Nino Latsabidze sasamartloshi im sakreblos uchivs, romelsats gakharia natsmozdraobis koalitsia martavs. Rustavis meri oponentebs sabotashsa da mizanmimartul maunebloobashi adanashaulebs. Sarcheli ukve sasamartloshia. Nini Maisuradze gembobt. Rustavis meria sakartvelos tvitmartvelobebistvis uprecedento sasamartlo protsesi tsqebs da Rustavis sakrebulos opozitsiuri umravlesobis kmedebebs sasamartloshi asachirebs. Saubaria natsionaluri mozdraobis da partia sakartvelostvis koalitsiis mier milionobit laris xirebulebis sainvestitsio paketebis mizanmimartulad gacherebaze. Rustavis meri opozitsiis orzlianu mokmedobaze da araert ushedego tserilobit mimartvaze saubrobs, ris shemdegats meria izulebuli gaxda sasamartlostvis miemarta. Opozitsiuri koalitsia, uprostaret დაჯგუფება, რომელიც ქალაქის საწინააღმდეგოდ მოქმედებს, აბსოლუტურად ყველა გადაწყვეტილებაში, ხელს უშლის ქალაქის განვითარებას, წინ სვლას აფერხებს სხვადასხვა პროექტებს, რომელიც რამდენიმე ათეული მილიონი ლარის ინვესტიციასთან ერთად აუცილებლად მოუტანს შენს ქალაქს ახალ სამუშაო ადგილებს. დავის საგანი გახლავთ საკრებულოს კომისიების არაუფლებამოსილი პირაცნობა, რუსთავის მერიის მიერ გადაგზავნილი საკითხების უკან დაბრუნების ნაწილში. Patimari prezidentis da qopili premieris partiebis opozitsiuri koalitsia sakrebulos reglamentis uxesh dargovas uarqobs. Irtsmunebian rom meriidan gansakhilvelat gagzanvel sakitkhebze mschelobeben da kholot motivirebuli shenishnvebit abruneben ukan. Tumtsa amis sapirispiro sadasturebs komisiis xdomis okmi romelit sakrebulos kartuli otsnebis tsarmomadgenelma mediastan gaasajarova. Eu ვფლი რომ ჩვენ კანონი არ დაგვირგვებია. Თუ კომისიაზე გასატანად საკითხი არ არის მზად და არის ხარვეზები, ამ შემთხვევაში შეიძლება Comisiam da abrunus, ca nu hilavat, sa kitri da abrunus merias. Ola na documente ar, șeniș nu bitgada examinul, asobit cerili ar, miceril merias, sam sa hulavat. Sau ide tam ovicot, sa krebulos comisii okmebi, comisii sokmebi. Ce idele va da abrunus, magram. Iguna iko stalsaha, ciamu cerili, ram misezis brundeva. Ola ze cudi, sariso, da sa hulavat bel documente romesa, asiam buben, arastros aram buben, ra harbezia. Ეს ერთ-ერთია იმ მნიშვნელოვანი პროექტებიდან, რომელიც რუსთავის განვითარებას შეუწყობს ხელს და რომლის აშენებასაც რუსთავის საკრებულოში მყოფი ოპოზიციური კოალიცია აჭიანურებს. Ამას სამშენებლო კომპანიაში აცხადებენ და ამბობენ, რომ საკრებულოს შენიშვნები გაითვალისწინეს, თუმცა პროექტის კორექტირებული ვერსიის დამტკიცებას უკვე მეექვსე თვეა ელოდებიან. Დაახლოებით 100 მილიონი ლარის ინვესტიციაზეა საუბარი. Ველოდებით უკვე 600-ზე მეტია, რომ მივიღოთ კონკრეტული პასუხი. Სამწუხაროდ ეს თვეები ლოდენი გრძელდება და არანაირი კონკრეტული პასუხი არ გვაქვს. Ამ ორი პარტიისთვის მანდატის მინიჭებას, რომ მოსახლეობისთვის უარყოფითი შედეგები მოაქვს, ამას უმრავლესობაში ამბობენ. Მართველი გუნდი რუსთავის საკრებულოს ოპოზიციური კოალიციის ქმედებებს უპასუხისმგებლოს და მავნებლურს უწოდებს. Მათი არცერთი ქცევა, მათი არცერთი მოქმედება არ არის უმრავლესობისთვის დამახასიათებელი პასუხისმგებლობით განპირობებული პირიქით. Ისინი აგრძელებენ მავნებლობას, უხეშად არღვევენ საკრებულოს დაწესებულ რეგლამენტს და ხელს უშლიან რუსთავის ქალაქის განვითარებას. Რომ არა ასეთი, ასე ვთქვათ, მათ მიერ ეს ჩანაფიქრები და პოლიტიკური ხრიკები უფრო მეტ სიკეთეს მიიღებდნენ. Რუსთაველები უფრო განვითარდებოდა და კონკრეტული პროექტები იქნებოდა. Ასე ვთქვათ, მოქმედებაში ჩაშვებული. Რუსთაველების ინტერესების დასაცავად და ქალაქის წარმომადგენლობითი ორგანოსთვის ფუნქციის დასაბრუნებლად რუსთავის მერიამ სასამართლოს 27 ოქტომბერს მიმართა. Საქმის წარმოებაში მიღების შემდეგ სასამართლოში კიდევ ერთი უპრეცედენტო საქმის განხილვა დაიწყება.